Atmosfera საქონლის ხორცის დეფიციტია, მისი შეძენა თითქმის შეუძლებელია ქალაქის საკულმეურნეო ბაზარში. Პროდუქტის სიმცირის გამო კი ფასმა 4-5 ლარით უკვე მოიმატა. Ის ხორცი, რომლის ღირებულება ადრე 8 ლარსა და 54 თეთრი ღირდა, დღეს 10-12 ლარი ღირს. Უძლო ხორცის ღირებულება კი 10-12 ლარიდან 16-17 ლარამდე გაიზარდა. Ხორცის დეფიციტი ახალ მოთხოვნას უკავშირდება, რომლის მიხედვითაც აჭარის ყველა მუნიციპალიტეტის საქონელი ერგეში არსებულ სასაკლაოზე უნდა დაიკლას. Გლეხები აცხადებენ, რომ სასაკლაომდე საქონლის მიყვანა ზედმეტ ხარჯებს უკავშირდება, მომსახურების მისაღებად მათ დაახლოებით 150 ლარით მეტის გადახდა უწევთ. Ხორცით მოვაჭრეები კი ხელისუფლებას მიკერძოებულობაში ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ სასაკლაო ეროვნებით თურქ ბიზნესმენს ეკუთვნის და მეზობელი ქვეყნის ხორცით მოვაჭრეთა ინტერესები მეტად არის დაცული. Ადგილობრივი გამყიდველების განცხადებით, თუ ტენდენცია არ შეიცვლება, მათ საქმიანობის შეწყვეტა მოუწევთ. Лехма ро миитана, ик ро дааклевина, пули гадихада. Икидан цамеиго, тан цоцха транспортиребис пули ки цоцхали унда мииквано. Да даклусац аргебулобе. Цоцхали мииквано, имас танхаго унда манкано. Мере ик дааклевина, пули гадихада. Еге, ик тқаус арадзлевен, еге, рамбе еге, еге, хода цамеиквано, тависават имас уко агар ак имис уки. Ром еге, чамабаро сияфат. Чвени продукция ор дгезе მიბზამდით და მოიკითხეთ, 14 ლარი ღირს დღეს ხორცი. ჩემს სოფელში არის 1000 სული ყველა უმაღლესი ხარისხის დასაკრელი საქონელი, მაგრამ მოტანის უფლება არ მაქვს. მე პირადად სახში მყავს 5 ძროხა დასაკარი. როგორ მოვიტანო? თურქთან ჩამოვიტანო, ბალახთან ძროხა მიყვანო თუ ძროხა ბალახთან? დღეს გლეხკას გვართმენ იმ ჩვენ შრომის უნარს, რომ აღარ გვაქვს შრომის საშუალება. იმის დაკლის უნარი მე მაქვს, მაგრამ მე არ მაკლებიებს. თურქმა უნდა დაკლას, თურქმა. საქართველოში თურქმა უნდა იბოგინოს. მიბდოდით და კლავდა ჩემ მეუღლე. ეხა რატო ვერ ხდება ეს ყოველივე? ეს ყოველივე იმიტომ არ ხდება, რომ ფორმაური სჭირდება. სასაკლაოზე უნდა მიიყვანო, უნდა დაკლა და მოვიდა. თურქს ქონია აღებული ობიექტი. ყიდველი შეწუხებულია და არა საქონელი, უფრო მოიმატებს ფასი.